გამარჯობა. გამარჯობა. დაგვეცანი. მე ვქვი ანა. მე თორნიკე სასემონოთ. ეს ხმობა იყო და რა ფორმით უცდია ბიჭს თქვენი დაკერვა. შოკოლადებს მიყიდულობ ხოლმე. კიდევ? რა ვი ძირთადად ეგ. რა ფორმით უცდია ბიჭს თქვენი დაკერვა. ვაუ, რაღაც თმების გადაწევა იციან, როგორც თვალის ჩაკრა და ღემილი მეტი არაფერი. იკერებით ხომ ეტო არა? არა, რეაქცია არ მაქვს. არა ვიცი, ალბათ უფრო SMS-ების სახით არ ვიცი და თავის მოწონებით. გამოსდით თუ არა? არა მგონია. არ გამოსდით და რაქნან? სხვა ფორმაა საჭირო, სხვა. ბიჭებო, გაითვალისწინეთ. რა ფორმით გიცდია გოგოს დაკერვა? რა ვიცი, რა ფორმით მიცდია, აღარ მახსოვს არც ერთი. ერთს ვერ გაიხსენებ მაინც რომელიმე. ნუ სიჩუმით. როგორ სიჩუმით? ანუ მე ჩუმად ვიყავი და რა მე რა იმან ლაპარაკი დამიწყო მეც დაუწყე და ეგრე. ანუ იმან დაკერა შე. კი. რა ეგრე გამოდის. ქართულად როგორ არ უნდადიან ას რაღაცნაირი. ანუ რუსია და არის. რუსი შეხარ ანუ პახოთკეთ რომ დადიან რაღაცნაირი და ასე და თვალის ჩაკვები და რა ვიცი. ლამაზი დაピპინება მანქანაში. და შეცა. გამოსდით რამე თუ არა? არა. არა. აბა რა უნდა გააკეთონ რომ გამოუვიდეთ? რომი. როგორ დაიკერები? არ ვიცი. არ მისდი არასდროს. არა? არა. ხო რა პირებ? როცა დავაპირებ გეტყვით. რა ფორმით გიცდია გოგოს დაკერვა? არ ვიცი, შეულებრიო 18-ს იყორვი. აი როგორ? არ შეულებრიო. პირდაპირ ეკრევე? არა, ცოტახანი დავმეგობრებული და მე. თუ შემოვლით იგზები. არა, შემოვლით იგზები. ხო? კი. წავედი. შერცხვა გოგონას, შერცხვა. კითხავთ თუ შეიძლება. აი, რა ფორმით გიცდიათ გოგოს დაკერვა? დროი, მისალმი. რომელმაც გაჭრა? მოკითხოთ ალბათ. როგორ ხარ? ნაცინანე, არა ნახმენ შეგერევა ჩაღარა. რა ფორმით გიცდია გოგოს დაკერვა? რა ვიაბა? არ მიცდი. რა ფორმით უცდია ბიჭს თქვენი დაკერვა? აი მე არ ვიცი ნამდვილად. არ უცდიათ? არა. რომელი ფორმა გაშერის, როგორ ფიქრობ? არ ვიცი, ალბათ ყველაზე ნორმალური, მოზომილი, კულტურულად, არანაირი გორში ხშირად იცი ხოლმე რაღაცა წამოძახილები და რაღაცები, ალბათ მე ყოველთვის გარეშე. მადლობა. არ მიცდი ეჯი. არა ძრო? არა. რამდენი წელს? 17. რა ვი, ბევრნაირი ფორმით. აი მაინც ერთი დაგვისახე. მე და ჩემი მეუღლე ჯერ მეგობრობდით მაგალითად და მერე გადაიზარდა. და გააკეთა ისეთი რომ სწორად გაკეთე. ძალიან ბევრი რამე. ერთი რამის ახალი. რამას მოგხიბლათ? ჩადიან ხოლმე შეყვარებული კაცები. ლექსების წერიდან დაწყებული, რა ვიცი, ყვავილებით და ყველაფერი. გამოუვიდა ესე. კი, გამოუვიდა. კარგი. ბედნიერად. რა ფორმით დაგიკერეთ გოგო? ხა რო გითხრათ მე გოგოს არკერე, გოგო იმკერა მე ხოლმე ეკეთება ეგე და არ დამიკერია რა. არ დამიკერია. იკერებით ხოლმე? ო რა. რა ვი, ანუ არ დავკერა ასე სპეცა. უცდიათ? კი, ეხლა საერთ. მე? რა ვი, ანუ არაფერი პროსტა წეზახშიაც და რა ვი. მეტი არაფერი. აუ დასალებეთ, მოუნა, სიტყვით. სულამაზე შეიძლება დაგერო. დასალები? კი, რა, დასალები უყვარს. რა ფორმით გიცდია გოგოს დაკერვა? მე მისურვარ და უთხარ პირში. რა უთხარ? მიყვარხარ მეთქი. მე რაო? დავაი დაახვიეო.